ევროპარლამენტარების განცხადებას დღეს უკვე ქართველი პოლიტიკოსები ეხმაურებიან. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების განცხადებით ევროპარლამენტარებმა დაადასტურეს, რომ ქვეყანაში გამჭვირვალე და თავისუფალი არჩევნები არ ტარდება. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ არჩევნები მხოლოდ კენჭისყრის დღეთ არ მოიაზრება და წინა საარჩევნო პერიოდში ზეწოლის არაერთი ფაქტი გამოვლინდა, რაზეც ევროპარლამენტარებიც მიუთითებენ. როგორც ევროპარლამენტარებმა, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან განცხადებებმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არ ტარდება გამჭვირვალე თავისუფალი არჩევნები და უამრავი პრობლემა, რომელიც იყო 2020 წლის არჩევნების დროს, განმეორდა 2021 წლის არჩევნების დროსაც. რაც შეეხება 53%-იან ბარიერს, მთელი კამპანია ოპოზიციური პარტიების იყო დაფუძნებული სწორედ ჩალმეშელის დოკუმენტში ასახულ 53%-ის ბარიერზე. რაც შესაძლებლობას მოგვცემდა, რომ გაგვეგრძელებინა რიგარეში არჩევნების მოთხოვნა, ეს საფუძველი აღარ არსებობს. მინდა გამოვეხმაურო ჩვენი უცხოელი პარტნიორების განცხადებებს, რომლებმაც ცალსახად ხაზი გაუსვეს, რომ დაშინება მუსყიდვა იყო ამ არჩევნების განუყოფელი ნაწილი სამწუხაროდ, და ეს ნამდვილად არ არის ის დემოკრატიული სტანდარტი, რითიც უნდა ტარდებოდეს ევროკავშირის ასოცირებულ წევრ ქვეყანაში არჩევნები, და ამისათვის ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ მაქსიმალურად, რომ გამართული იყოს საარჩევნო პროცესი. ევროპარლამენტარებმა მარინა კალიურანდმა, სვენ მიქსერმა და ვიოლა ფონ კრამონმა საქართველოში 2 ოქტომბრის ჩატარებული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით განცხადება გააცხადეს. მათი შეფასებით, საქართველომ 2 ოქტომბერს კონკურენტუნარიანი და კარგად მართული ადგილობრივი არჩევნები ჩაატარა, მიუხედავად უკიდურესად პოლარიზებული პოლიტიკური გარემოსა და რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაციისა. თუმცა მათივე განმარტებით, წინასაარჩევნო გარემო არ უზრუნველყოფდა თანაბარ პირობებს კონკურენტი მხარეებისა და კანდიდატებისთვის და ძირითადი ყურადღება ადგილობრივი საკითხებიდან ეროვნულ საკითხებზე იყო გადატანილი. ევროპარლამენტარები საქართველოს ხელისუფლებასა და პოლიტიკურ პარტიებს მოუწოდებენ პირველი ტურის დროს გამოვლენილი ხარვეზები აღმოფხვრან. ევროპარლამენტარების განცხადებას მმართველ პარტიაშიც ეხმაურებიან და პოზიტიურად აფასებენ. სადამკვირვებლო მისიებმა, ისე როგორც ეუთოდირმა, აღიარა უკვე, რომ ეს არჩევნები იყო თავისუფალი, კონკურენტუნარიანი, ძირითადად ამ გარემოში ჩატარდა არჩევნები, რაც იმას ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ დადასტურდა არამხოლოდ 2021-ის გამჭვირვალე არჩევნების ჩატარების ფაქტი, არამედ 2020-ის არჩევნების ჩატარების ფაქტიც, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ, რომ 2020-ის არჩევნების შემდგომ ჰქონდა სამწუხაროდ რადიკალურ ოპოზიციას მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს არჩევნები გაყავდა. ამასთანავე უნდა აღინიშნოს აუცილებლად ის, რომ გარდა უცხოური სადამკვირვებლო მისიებისა, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებიც პრაქტიკულად ადასტურებენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგების სიზუსტეს, იმიტომ რომ მათი გამოქვეყნებული შედეგებიც პრინციპში იმეორებს CSGO-ს შედეგებს. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად ყველა არგუმენტი და საფუძველი გამოეცალა რადიკალურ ოპოზიციას იმისათვის, რომ 2021-ის არჩევნებთან დაკავშირებით რაიმე ტიპის გაყალბებაზე კონდეს საუბარი. საქართველოში ჩატარებულ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს ვაშინგტონშიც აფასებენ. სენატის საგარეო კომიტეტის ევროპის ქვეკომიტეტის თავმჯდომარე სენატორი ჯინ შაჰინი ამერიკის ხმის ქართული რედაქციის შეკითხვის პასუხად დაცხადებს, რომ საარჩევნო პროცესი მხოლოდ არჩევნების დღე არ არის. მისივე განმარტებით, საქართველოს მთავრობა ვერ გადაფარავს მნიშვნელოვან შეშფოთებას საარჩევნო დარღვევების, დაშინების ხმების მოსყიდვისა და კანდიდატებზე ზეწოლის გარშემო. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.